გადაცემაში ახლოდან შევათვალიერებთ ლეგენდარულ პისტოლეტს Desert Eagles 44 Magnum-ი. მოსიჯავთ ჩვენს უნარჩვევებს, ვიმსჯელებთ შეცდომებზე და მათ გამოსწორებაზე. Თქვენ შეგიძლიათ იარაღი ატაროთ გარკვეული კურსის მერე, რა თქმა უნდა და მონაცემებიც კარგი გაქვთ, მოხვედრა კარგია და რაც თავარია ადეკვატური დამოკიდებულება გაქვთ იარაღთან. მონადირეებო მოგესალმებით მაღაზია Taxel კალიბრის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფილიალიდან. თუ ერთადერთი არის. ერთადერთია, ალბათ ასეთი დიდი მაღაზია საქართველოს მასშტაბით, რომელიც მდებარეობს ქალაქ თბილისში, ყოფილი შავი ზღვის ქუჩაზე, ეხლანდელი ლეხ კაჩინსკის 20 ნომერში. ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ნელ-ნელა დავამუღამებ და დავიმახსოვრებ. ყოველ შემთხვევაში იცოდეთ, რომ ამ ვიდეოს ქვეშაც იქნება ეს მისამართი და საკონტაქტო ტელეფონიც აუცილებლად დაგხვდებათ. როგორც წინა გადაცემაზე ჩვენ დავაანონსეთ, ირაკლი, ჩვენ განვიხილოთ, ხო, რაღაცა განსაკუთრებული იარაღი და სხვათა შორის ეხლა ამოიცნობს ალბათ ჩვენი მაყურებელი თავის თავს და თხოვნა იყო, რომ ეს იარაღი შემოიტანაო კალიბრმაო და იქნებ განიხილოთ რა. ასრულდა თქვენი ოცნება, ასე რომ ვთქვათ. ახლოდან დამოთვალიერებინე თუ შეიძლება. კი ბატონო, არ არის პრობლემა. როგორი სიმპათიური არის უკვე ხუთშივე. და როგორი გაბარიტული. დიახ. და როგორი ქარიზმატული. და რამდენ ფილმში გქონდა ნახი? ნამდვილად. Very nice. Wow. It's like movie star at Dirty Hell. Cards. Right here. You gotta listen to me. I thought you boys understood. It's business. That's all it is. რამდენი ოცნებობდა ამ იარაღის ხელში აღებოს. სრულად არა. მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ წარმოებელი ვინ არის. იწარმოება ისრაელში, მაგრამ ეს და პროექტა ბერნარდ უაიტმა 1980 წელს, მაგრამ იმ მოდელებს, რომელიც მცირე პარტიით გამოვიდა და რაღაც პატარა ხაროზები ჰქონდა იმ პარტიას და ისე მოხდა მე, რომ ეს წარმოება აიღო უკვე ისრაელის მთავრობამ და ისრაელში ხდება ამ იარაღის წარმოება. მოდელი, როგორც გითხარით, არის Desert Eagle, ასე ქვია. და სამყალებში იყო ეს არის 377, 44 და 48 UY კალიბრი. UY ამერიკული კალიბრია. ჩამჭრელი კითხვა. ბრძანეთ ფაისმოლა. რაში გამოიყენება? ხო, აი საინტერესოა შესაძლოა და ბევრს გონია რომ ეს იარაღი შეიქმნა სამხედრო დანიშნულებით და ნუ რას უკაცრავად და გავაწმილებ. ეს იარაღი შეიქმნა პირველ რიგში სანადირო რევოლვერების, ეგრეთ წოდებული მსხვილ კალიბრიანი რევოლვერების, ეგრეთები იყო Raging Bully, რაღაც ესეთი დიდი კალიბრები იყო 44 მაგნუმი რომელთაც. და რაში ხმარობდა ხალხი? სანადირო კალიბრებია, სანადირო რევოლვერებია, რომლებსაც ამერიკაში წარმოდებულად ხმარობდნენ დიდ ნადირზე სანადირო ძაღლებით. დამხმარე იარაღად, ანუ სხვა იარაღიც ჰქონდა და ყოველი შემთხვევისთვის Raging Bully. და მე ყოველთვის ვიძახოდი ხოლმე რომ რევოლვერები ყოველთვის უფრო დიდი მასიური ტყვიებით გამოირჩეოდა ვიდრე პისტოლეტები. იქიდან გამომდინარე რომ პისტოლეტის ავტომატიკა არ ეძლეოდა იმის საშუალებას რომ ეს დიდი ტყვია მოეხმარა. ნახეთ მეგობრებო. რა ხლარა შეხედე. ეს ტახს გააჩერებს. ხო და გარანტირებულად. ესეთი მასიურია და თან ექსპანსიური ტყვიებია. ექსპანსიური ტყვიები ესენი და მეორეს კიდე ხალხო ეს პისტოლეტი მოდი ამოვიღოთ ესე ვაჩვენოთ რა. შეიძლება ის ვაზნაც ხელში მეკავოს. კი ბატონო, ჭიცია ჩადო. კი ბატონო. საფრთხების წესები არ ითვალისწინებს მაგას. მოკლედ აი წინვალე შესრულება არის ხარისხობრივ, მაგრამ მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ იქნება მძიმე. მძიმეა. მართლა შეიძლება ვნახო? კი ბატონო.
შენი ნატკენი ხელებიდან გამომდინარე მე ცოტა სიმთხილეს გიჩვენდი რა. ბიჭო, მართლა რამ სიმძიმე. კარგი სალპირით ოფისოდა ხო? ეს ჩემი ატანეოს წონა ლამის ბიჭო. ხო. მაგრამ ძალიან ლამაზია. ეხა მე აი მოდი ესეთ რაღაცას შეგეკითხები რა. დღევანდელ ჩვენ რეალობაში სამწუხაროდ პისტოლეტის ტარების უფლება ჯერჯერობით არ გვაქვს. თუნდაც მონადირეებს რა. მარტო ამისათვის სპეციალურად თუ გააქვს რაღაცა საშვი და ისე თუ ატარებ, ხო? ამ იარაღს შარვალში ვერ ჩაიდებ. რომც დაიშვას რა ატარება, ამას ვერ ატარებ. არა სპეციალური ჩიხოლი უნდა მაგას ეგრეთ წოდებული ჩასადები თავისი რა, პისტოლეტის კაბურა, ასე ვთქვათ, ქართულია კაბურა? კი, ალბათ ხო. ხო, არ ვიცი. ხო და აი ხალიჩაზე თუ დაიკიდება, ხო, ალბათ. ხო, ხალიჩასაც გააჩენდა კედელსაც, კაი გამძლე კედელი. მეგობრებო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კოლექციონერებს მოხიბლავს რა და შეიძლება არა მარტო კოლექციონერებს დარწმუნებული ვარ ამ იარაღის მოყვარულებიც იქნებით რა. იკა, კარგი, რამდენი ჩადის ამ ჭიტში და 8 ვაზნიანია, 54 მაგნუმი კალიბრშია ეს და 54 მაგნუმი არის 8 ვაზნას იტევს აი ეს ჭიდი. 8 ვაზნა. აბსოლუტურად საკმარისი არის, რომ ეს ხო სანადირო ვარიანტია და დიდ ხუთეულზეც შეიძლება ამით სიამოვნებო. რა მე თუ მკითხავ. თავით მოგბეზრებია, შეიძლება. მარტო ამით უწახვალიქ და რაღაც პრეტენზიას უყურებ, მოგელთათ ბეგემოც ან ლომს. დიდი ბიჭები სათამაშო ასე ვთქვათ რა, ამით ძალიან წარმატებულად ერთობიან ხოლმე ეგრეთ წოდებული იუთუბერები, რომლებსაც აქვთ თავიანთი ბლოგები და ხშირად გამოსასწრებლად ესვრიან ხოლმე გონგებს, ესვრიან რაღაც საზამთროებს და გუგრასადებს. სხვადასხვა მე დარწმუნებული ვარ. საშინელი სანახავია, წარმოიდგინე რომ შეიძლება ადამიანს ასე რაღაცა მოსწიოს სამთხვიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამის თანა თავით, ჩემო მეგობრებო, ალბათ თქვენ ხედავთ ამ თავს, დარწმუნებული ვარ, რომ იმხელა დეტონაციას შექმნის საშინელს. არა? საშინელს კი ბატონო და უცემოთ საკმაოდ დიდი აქვს. წარმოებელი წერს რომ თუ კარგად არ გიჭირავს ეს იარაღი ხელში და რაღაც უდიარად მოიყვარი ეს არ გეგონოთ თქვენ 19 ლუგერიო და მიყოლებით რომ რამდენიმე გასროლას გააკეთებ ეს არის ერთი გასროლის იარაღი ფაქტიურად მეორე გასროლის უნდა მოემზადო თავიდან. და თუ სწორად არ გიჭირავს ეს იარაღი ისეთი უკუცემა აქვს რომ შეიძლება მაჯებიდან ამოაგდოს ამ დაიზიანოს ადამიანს ხო? და ან გაითვალისწინეთ ან თავში მოიხვედროთ, რავი ასე წერს და მე ახლა რომ გითხრ ვარ მოვატყუოთ ჩვენ მონადირეებს ყოველები ხარ გვყავს. არა, მონადირეები არასდროს არ ვიტყუებით არასდროს და ნასროლი არ მაქვს ამ პისტოლეტიდან, ასეთი ტიპის პისტოლეტებიდან, ასეთი კალიბრები. რევოლვერი კი, მაგრამ პისტოლეტი არ ვიცი და არ ვიცი როგორი უკუცემა იქნება. თუმცა გეტყვი რომ ტაურუსიდან მაქვს იგივე კალიბრი ნასროლი და საკმაოდ ძლიერი უკუცემა აქვს. მაგრამ ეს უფრო კარგად მიჭირავს ხელში ვიდრე ის რევოლვერი. შეიძლება ერთი ესეთი რაღაცა ვთქვა, წონაც მაგიტომ ხომ არ არის შეგნებულად დამძიმებული, რომ უკუცემა რა თქმა უნდა, წონაც, მაგრამ ეს წონა ზოგადად მოითხოვა თვითონ სისტემამ. რა სისტემათაც იარაღი მუშაობს. ანუ მინდა ხა შენი გაუცებული სახე კარგად გამოჩნდეს კადრში და ბევრი კიდე ისეთი ადამიანებისა, რომლებმაც არ იციან ამ იარაღის მუშაობის პრინციპი. ეს იარაღი ხალხო არ არის ასე ვთქვათ, როგორც ტიპიური სხვა ნებისმიერი პისტოლეტები თან ქონია ხოლმე საქმე ნახევრად ჩამკეტისა ჩარჩოს უკუცემის პრინციპზე დამყარებული სისტემა. ეს არის მოემზადე. გაზოგადამტენი სისტემა. ღადა, რანაირად. ეს არის გაზოგადამტენი სისტემა. აუცილებლად გადახებ ამას. ორი ზამბავით აღჭურვილი გაზოგადამტენი სისტემა, სადაც აქვს თავისი ხო, ძალიან მარტივად შემიძლია მისი დემონსტრირება და ჩემი ნათქვამის გამართლება, ასე ვთქვათ რა. წავიდა სპეციალური კონტროლი. პეტრა ღილაკი აქა. ჯერ დავწუნდებით რომ იარაღი თავის цаრიელია, არაფერი არ დევს შიგნით. როგორც უსაფრთხოების წესები მოითხოვენ. მოკლედ, ერაკა ღილაკი ასე თქვით, ნახე, პატარა ღილაკი, მიაწვევი ქვევიდან და აი მას ჩამოწქვევით. და შენი ეს არის ლულა. ხელულა. ბიჭო, ჯერ მარტო ლულაც რამ სიმძიმე არის. ხო, იმიტომ რომ ეგ ლულა ფაქტიურად ეგ ლულა აკეთებს ასაკეთებს რა. მეგობრებო, შიგნით ალბათ თქვენ ყველა კარგად ხედავთ,
ჩახრახნას თავსაც შეყო იმიტომ მოიდო თავსაც შეყო დათვალიერებ კარგად ხილალულა მოკლედ ეს გადმოვდეთულა ქვევით მე შემდეგ ამოდის ჯარჩო და ორი ზამბარა და აი ჩვენი გაზო სისტემა ეს არის მთელი ყველაფერი ეს არის მთელი სისტემა რას ლაპარაკობ აი რომ მოიწერა ხო აი ესე ჩაიდება ეს არის უკმოქმედების ზამბარა ორი დიახ ორ მხრიანი ანუ რომ თანაბრად გაინაწილოს დატვირთვა ერთი რო იყოს და თან ეს ზამბარას დააკვირდი ორი ის აქვს შეგინთ წვრილი ზამბარა აქვს შეგინთ ზევიდო მე მეორე მოწნული ზამბარა აქვს გადატარებული დიახ თვალნათლივ ჩანს ხო აი ეს არის გაზოკამურა იარაღის რომელიც ახლა ეთყობა ბალისტიკაზე ანასროლი იარაღი და ეს არის ნამწოვები მემჩნევა კიდევაც აი დარწმუნდეთ მოკლედ გავისვარე ხელი საინტერესო იქნებოდა გარდა ამისა ხო ეს ჩარჩო ეს ლულა ეს მჭიდი გდავდეთ და ამ გვჭება დამცველი სასხელტი მექანიზმი რომელიც არაფერთ არ განსხვავდება სხვა დამცველი სასხელტი მექანიზმიდან ანუ ფაქტიურად ერთ-ერთი იმეორებს ზოგიერთი მოდელის დამცველი სასხელტი მექანიზმს გამორჩეული ის არის რომ მჭიდის შახტა არის ძალიან განიერი შესაბამისად სახელურიც არის განიერი იმიტომ რომ აი ეს ემხილად ყვია უნდა მოითავსოს შეგიტყლები დიახ და მინდა გითხრათ რომ ასეთ კალიბრზე დეზერტიგლი რჩება ერთადერთ იარაღად რომელიც აი ესეთ ძლიერ ვაზნებს მოიხმარს ამ შემთხვევაში ეს არის 54 ვინმაგი და კიდევ არის 50 UI კალიბრია ეს ამერიკული კალიბრია ამაზე დიდია კიდე მოკლედ რა რას ლაპარაკობ კარგი ირაკლი მე მაინტერესებს ახლა უკვე ამ იარაღის ფასი ეს არხი მონადირეებისაა Adventures Live Geo. მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, Top Premium. უკვე საქართველოშია. Super ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი Marleni და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206-09-48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy. კვებე სიყვარულით. არა, დაშლით კაი იყო, კარგად დაშალე. ეხა თუ აწყობა ეგეც საინტერესოა. ხო, მაგრამ მანამდე ფასი მითხარი, რომ ვიცოდე ხელები აგი კანკალდება თუ არა აწყობის. არა მიგაკალდება ხელები არანაირად, მაგრამ ამის ფასია 10000 თუ არ ვწდები, ხო? სწორად ვთქვი. 11000 ქართული ეროვნული, სულ რაღაც 11000 ლარი. ხო. კარგად რომ მოიქცეთ, შეიძლება დაბადების დღეზე გიყიდო კიდევაც. კარგი, გავატარეთ ეგ თემა. ვიცი თქვენი ტყუილები. ჩემ მონდირებს ტყუილებს ვარ. კარგი. აწყობა როგორ ხდება რა პრინციპით? ალბათ ზუსტად იგივენაირად როგორც გლოქს ვაწყობთ ხოლმე. პირიქით ასინეთა, პირიქით. ხო. უკვე მიმართულებით დავარ. როგორც დაიშალა, ისევე უნდა აიწყოს, ხო? უნდა აიწყოს. თორე აქ ცოცხლებს არ გაგუშვები. მოკლედ, აი ასე დააყენებთ აი ამ გაზოკამურის გუშს ანუ ეს მნიშვნელოვანი არის ესე იქნება თუ ესე იქნება იგი იმიტომ რომ ყური აი კბილი აქვს შეხედე სადა ესა აზოვით კბილი აი ეს კბილი ეს უნდა მოთავსდეს აი ამაში აქ ხები თუ არ მოთავსდა იქ კარგად ბრძანდებოდეთ არა იწყობა იარაღი და შემდეგ რო არ გადმოგვიორდეს ეს უკუმა ხედა ეს მათ ჩავსვათ აი ამ რელსები აქ სპეციალური შევაცურებთ და დაჯდა დიახ, კი ბატონო დაჯდა და შევაყენებთ ფეხზე ასე. შემდეგ უკვე მოვიდა ლულის ჯერი. ახლა თავისი ღარი ამ ლულოს. და ჩავსვათ და ამას ასე გადმოვატრიალებთ უკან. დარწმუნებული ხარ რომ ეგ იარაღი ეხლა აწყობილი კიდე გაისვრის. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ჩვენ ვყოფებით მაღაზია ტექსტილ კალიბრის გაგარნის ფილიალში კირია ქვევით მოგეხსენებათ და ამ ტერის ხელმძღვანელობამ დაგვთანხმდა რომ ეს იარაღი გაგვეტესტა სროლებზე მოგეხსენებათ რომ ყველა საინტერესებს ხოლმე ამ კონკრეტული იარაღიდან სროლები და ეს კონკრეტული იარაღის გახდა მიზეზი იმისა რომ პირადად გაჩვენოთ გასროლები ამ იარაღიდან. გასროლები მოხდება ორ სერიად, ჯერ მე ვისვრით და მე ისვრის.
ბატონი მარალიანი და შეჯამდება ნასროლები. ტირის მანძილი 15 მეტრაა. საკმარისია მე მგონი პისტოლეტისთვის, ხო? საკმარისია. ის რომ ზუსტად მიიტანოთ თავი შეინარჩუნოს თავისი ტრაექტორია. თვისებები მიტანა რაც აქვს საბრძოლო გამტარიანობა ყველაფერი. ჩვეულებრივ მოქალაქეებს თუ შეუძლიათ ჩამოსვლა ტირში და იარაღის ჩვეულებრივ მოქალაქეს, როდესაც ყიდულობენ იარაღს, აუცილებლად ჩამოდიან მანამდეც და მერე ყიდვის მერე და ჯერ ვარჯიშობენ, მერე კიდე ისვრიან ამოწმენ თავის იარაღს და თან ჩვენი ხო იცი აქვს სასრული ტრენაჟორი. უნიკალური რამე არის, აი ახლა კი. მე თქვენ განახეთ ეს არის ჩვენი ჟურნალი. არსენალი მარტის თვეში რა. აი სადაც ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, აი ჩვენი ტირი ორივე, მათ შორის ესეც, სადაც არის დაჩვენებული ეს სასრული ტრენაჟორი რა. აქ სტატია, ხო, ძალიან საინტერესოა, კი ბატონო. და მე მგონი ეს ერთ-ერთი მაღაზია და ერთ-ერთი ასეთ უნიკალური საშუალებას, რომელიც იძლევა. სხვა მაღაზიებში მე არ შემიმჩნევია ესეთი ტილიფონი. არც არ არის ესეთი რაღაცა ჩვენთან არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სროლაში არის ასეთი ცნება, პირველი გასროლის ეფექტი. დიახ. რაც უშუალოდ მიგულია თავდაცვასთან. ჩვენ აქ ძირითადად თავდაცვაზე ვავარდნით შემთხვევას. ეს არის საფრთხის შემთხვევაში ამოიღოს იარაღი გადატიროს და ისროლოს, ხო? როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ამას რო ვაკეთებთ. გასროლის მერე შემშელი ფაქტორები რა არის, რაც მოძებს გასროლას? ეს არის ეგრეთ წოდებული უკუცემა ადაჩას რო ეძახია, სუნი, ხო სუნია და ხმა. მაგრამ ეს ყველაფერი პატეცემულო მოდის მე ამ შემდეგ უკვე რა თქვენ მანასროლ მან მიაღწია მიზანს. ან თქვენ აცეთ, ანუ ამას მნიშვნელობა არ აქვს აბსოლუტურად. აი მაგაზიას ავარჯიშო ზუსტად ეს ყველაფერი, ეხლა ჩვენ შემთხვევაში აი ესე ხდება. აი აქ გავუკეთებთ რობოტიან. მას ნახეთ ამ შემთხვევაში აი აქ. კი. სპეციალურ გადამცემს, რომელიც აფიქსირებს მერე გასროლას. ეკრანზე კიდე იქ ეკრანი გამოდის სპეციალური პროგრამა, რომელიც აფიქსირებს ყველაფერს. ხელის ჩაყრა სად მოხდა, გასროლამდე, გასროლის მეორე გასროლაზე, რამდენია გადახრა, შეკუჩების კოეფიციენტი რა არის, ეს ყველაფერი არის ქართულად. კარგით, მოვემზადე. იქნება გასროლა. ირაკლი, შეგრძნება როგორი არის? ერთი კიდე ძლიერი. დაი გრძნობა რომ ძალიან ძლიერი იარაღია და 9-19-თან შედარებით 22 ელერი და 12 კალიბრი, აი დაახლოებით. მართლა, მაგ ხელა სხვაობას იძლევა. არის სხვაობა. მადლობა ბატონო. მე ვარ იმედა გოგელაში. სასიამოვნო არის იმედა. ყველაფერი ნებისმიერი იარაღი ეს არის უსაფრთხოება. დიახ. პირველ რიგში იარაღი, ეს არის თავდაცვა. იარაღი არასდროს არავის არ უნდა მიუშვილო. დიახ. არც ერთი იარაღი. სათამაშოც კი სახლში რო გაქვს, ადამიანს, ბავშვს, ცხოველს, რატო ეხლა იტყვით რომ რა არის ამაში ისეთი ეს სათამაშოა. ეს გადადის ჩვევაში, ჩვენი ქვეცნობიერი იმახსოვრებს ამას და ჩვენ როცა ვიქნებით ისეთ თავისუფალ წყობაში ნამდვილი სასრული იარაღთან, ხო? შეიძლება დავიყოთ რაღაც ცოტა აღელვებული ან რაღაცა, ისე გამოვიყენოთ ეს იარაღი, რომ გონია რომ თამაშობ, არადა სინამდვილეში მართალი. ანუ ქვეცნობიერის დონეზე ილექება ინფორმაცია, რომელიც არასაჭირო არის ამ შემთხვევაში. აბსოლუტურად. ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა პირველ გასროლის ეფექტს როგორ თქვით, ხო? დიახ. ეს რას ნიშნავს, რომ დამიზნებით დაუმიზნოთ, მაგრამ ხელი ისე გამოვკრათ სასხლეს, რომ იარაღი არ გაირხეს, სანამ ტყვია არ მიაღწევს მიზანს. დიახ. ანუ ეგრეთ წოდებული ჩაკვრა რო არ გამოგვივიდეს. ეგრეთ წოდებული ჩაკვრა, რაც ამ სამწუხაროდ ქართველებისთვის დამახასიათებელია, ვინაიდან ცოტა ემოციური ხალხი ვართ და ყველაფერი სწრაფად გვინდა. მოდი ერთი მშრალად ქვია მჭიდის გარეშე, შეამოწმეთ რომ არაფერი არ არის, თავისუფალია, აქაც თავისუფალია. უსაფრთხო ადგილზე გაისროლეთ ისე. აჰა, კი ბატონო. ახლა გავაკეთოთ ჩვენ იმიტაცია გასროლის. და მე ვთქვი პრაქტიკულად ვისრულოთ რა. ნახე, თუ ჩვენ ვართ ბრონიჟილეთში, ჩვენ დგომა არის ესეთნაირად, ბრონიჟილეთი ჩვენ გვიცავს, ასე რომ ვთქვათ, და ჩვენი დგომა არის აი ესეთნაირად. აი დიახ, წინ გადახრილები, ხო? ახლა აი ფეხები აი სწორად აგვაქვს. დიახ. ოდნა ჩავიზნიკები და აი ეს არის ჩვენი დგომა რა. მაგრამ
ჩვენ ახლა ბრონჟილეტი არ გვაცვია, ასე რომ ვთქვათ, ხო? ვიცით გვერდულად. ცოტა გვერდულად ვდგებით? ხო. ესე თუ არის. ესე რომ ვთქვათ, გადატანით მნიშვნელობაში თუ ჩვენ მოწინააღმდეგე გვყავს, რომელიც გვესვრის, ჩვენ ვიყოთ ნაკლებად მისაწვდომი. გასაგები გახდა. გვერდულად ვიტო ვარ. თუ ჩვენ ბრონჟილეტში ვართ, ბრონჟილეტი გვერდა დაუცველია, ამიტომ აზრი არ აქვს გვერდულად გუმოთ, პირდაპირ უნდა ვიყოთ, ხო? აჰა, გასაგები გახდა. გავაკეთოთ ახლა. ეს ნორმალური არის ასპოზა? ხო. და ეხლა თავარი რა არის ბატონო მარლე? ნახეთ, თქვენი ხელი მარჯვენა არის სროლელი ხელი, რომელთაც თქვენ სასხლის დაჭერთ, ხო ასეა? დიახ. აი ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, ეს ხელი არ იყოს დაძაბული. ამიტომ ბოლომდე გაჭიმული არ უნდა იყოს ხელი ალბათ. გაჭიმული არ უნდა იყოს და იარაღიც უნდა ეკავოს მარცხენა ხელს, უფრო ვიდრე მარჯვენას. გამიკეთეთ ახლა ეს დგომა. ეს ახლა იარაღი არის ძალიან მოხერხებული ხელში კარგად ზის, ხო, დიდია, თარი კარგია ყველაფერი. მაგრამ ნახეთ, ჩვენი ხელი, მარცხენა ხელი, ესე ხდება, ნახეთ. აი, მარჯვენა ხელით მიკავია, თითი აქ აქვს დაფიქსირებული. ნახეთ, ჩემი იარაღი მყარად ზის, ხო? მაგრამ ორი თითი არის თავისუფალი. ეს თითები არის, რომელიც სასხლზე აჭერს, ხო? ეს თავისუფალი არ უნდა იყოს დაზაბული, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა რომ სასხლზე დელა გამოკრათ ხელი, ხო? და მეორე ხელი, ნახეთ, წავიღეს ჩემი ხელი, შევატრიალე. შეხედეთ, შევკარი და ჩემი თითები ყველაფერი არის ლულის პარალელურად, ხო? გასაგები გახდა და შეკრული მაქვს აი თი მაგრამ ხარად. რო იარაღი, ნახეთ, ეს თითი მეორე გასროლაზე მიფიქსირებს, რომ გვერდზე არ გაწამოვიდეს იარაღი ან ზევით. აი ეს თითი არის აქ. სროლელი ხელის თითი, აი ცერა თითი, არის თავისუფლად, შეგიძლიათ ასეც. გასაგები. ახლა თავარი კიდე. სასხლეზე შედის თითის სასხლეზე, თითის ბალიში. არ შეიძლება ესე, არ შეიძლება ეს. აი ეს სომიმ ბალიში რო ედებოდეს, ხო? ბალიში და გამოკვრის ვექტორი. და ამით ვამთავრებ ჩვენ პრაქტიკულად მშრალ პრაქტიკას. თეორიას. ნახეთ, გამოკვრის დაწოლის ვექტორი სასხლეზე უნდა იყოს ლულის პარალელურად. რატო? რომ არც ქვევით დაკაჩოს ძალა, გამოკვრისას არ ძევით. ხო, სწორია. ეხლა როგორ ვამოწევთ ამას? გადატენეთ პატივცემულო იარაღი, გაუმიზნეთ, გააკეთეთ ისეთი დგომი, აი ეს ხელი ცოტა მეტად, აი ესე შეკარით, ხო? ესე დაიკავეთ. აი ცოტა მოშვებულია ხელი, ესეც თავისუფლად არის. დიახ. ხო. ეხლა დაუმიზნეთ და მე შევამოწმებ თქვენ ჩაკვრას აკეთებთ თუ არ აკეთებთ. ისროლეთ? ნუ შვენიერი, კარგი იყო. აბა კიდე მეორედ. ვაჩვენოთ რა არის ჩაკვრა. აბა როგორც? ჰოპ, ნახეთ? ეს არის ჩაკვრის მომენტი, ხო? ეს არის მომენტი. მოდი ხა გამოვასწოროთ და ვისროლოთ ისე რომ იარაღი არ გაერჩეს. აბა კიდე ერთხელ. გაუმიზნოთ. ეს ხელი ასე წავიდა ბატონო მარლე, ნახეთ შემოტრიალდა ეს ხელი, ლულის პარალელურად, დიახ. აბა ერთხელ ახლა კიდე მიზანშია ესროლეთ. და თითი წავიდა, დადგა ეგრევე აქ. გასროლის მერე რო აქ აღარ იყოს თითი, ხო? პრაქტიკაში გამოვიყენოთ ჩვენი გავლილი მარჯვენა. ცოდნა. კი ბატონო. ძალიან საინტერესო იქნება. 15 მეტრიანია ტირი, მაგრამ სამის დები მაქვს პატარა, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ ეს იგივეა, რაც ახლა აი მოხვედრა ნიშნავს 25 მეტრზე რომ მოვარტყათ. სამის დები მაქვს პატარა, ისეთი გაკეთება. გასაგებია. გასაგები. მოკლედ თეორია გავიარეთ, ეხლა საინტერესო არის ამ თეორიას პრაქტიკაში როგორ განვახორციელებთ. დატენეთ ჭიდი. ეხლა ჭიდის დატენასაც თავისი მუღამია, ხო? წესი. დიახ. კი ბატონო, გადვატრიალეთ. იარაღი. დიახ, მოხსენით. გადვატრიალეთ, გადატენეთ ერთხელ, დადეკეთ პოზიციაზე, ოღონდ იგივე. მოდი ვისროლოთ კომანდებზე. ერთ მიაგეთქვით მიზანში არ თუ არა. ეხლა ერთი შეცდომა, რომელიც არ მინდა რომ დაუშვათ. თქვენ თუ სპეციალისტი ბრძანდებით, მაშინ ორი გახელილი თვალით უნდა ისროლოთ. კი, როგორც წესი, გახელილი თვალით ვისროლოთ. ორივე გახელით ისროლოთ. ნუ დადირობ ესე. მიღებულია და სასიამოვნოა. დავიწყოთ, აბა. მიზანშია? კი. ერთი გასროლა გააკეთეთ. შვენიერია. ჩვენ ვატყობთ. დავკეთოთ იარაღი. ჩვენ ვატყობთ ახლა რომ თქვენ ნასროლი მოხდა მიზანს, მაგრამ ცოტა ქვევით არის, ხო? ჩვენი დამიზნების წერტილი იყო ეს პატიცეულობა. დიახ. მე ყოველ შემთხვევაში ვეცადე. ჩვენ გავაკეთეთ ეგრეთ წოდებული ჩაკვრა. აჰა, გასაგებია. თქვენ სანამ იარაღით თქვენ გამოვარდებოდა, თქვენ მოახდინეთ იარაღზე სასხლეზე არასწორი დაჭერა. მიზანშია? ჯერ არა. ძალიან ვთქვით, ოპერატორმა დააფიქსიროს იარაღი. ეს როლი. აი ახლა მიზანშია. სტოპ.
ჩაკვრა მქონდა ისე, ხო? აშკარად ჩაკვრა მქონდა. იზრდელების ხერხი. ანუ თქვენ პირველად ვარჯიშობდით, იცოდით თუ მათ ხვი არ იყო კი, და სულ სხვანაირად რეაგირებ, ხო? ეხლა გამოჩნდება რომ თქვენ ჩაკვრას აკეთებთ. დიახ. იმიტომ რომ აქ არ იყოს გადაწყვეტილი იარაღი. აჰა, გასაგებია. აი რა საინტერესო ქვეცნობიერის დონეზე ადამიანი ჩაკვრას აკეთებს მაინც. ესა გვაქვს ახლა. ამიტომ მოდით გავითვალისწინოთ ახლა, შევეცადოთ გადატენეთ იარაღი და ჩვეულებრივად ნელა ისროთ. თითქოს არ არის დატენილი საერთოდ. მიზანშია? დიახ. მე მგონი 1 მმ, 9 მმ-ის ზევით აწიე სამიზნე. ანუ 9 მმ-ის ზევით თქვი, აი ესე დააყენე. მიზანშია? ეხლა არ არის წესით მიზანში, იმიტომ რომ აი ეს კიდე უფრო მაღლა არის, ვინემ ეს კიდე. ანუ ყორა უფრო ზევით იყურება, ვინემ ეს. ხო უნდა იყოს ერთ ძოლში. თქვენ წახა როგორ დაუბიზნეთ? თითი ეს ხელში ატრიალეთ კიდე? მიზანშია? დიახ. ესროლეთ. მიზანშია? გაცილებით უკეთესი შედეგი არის. ნახეთ? ახლოს ახართ. დიახ. ოღონდ ეხლა ნახეთ თითი. ცოტა გვერდზე გავერდი, ხო? ესე იგი სასწრაფოზე გავასწოროთ თითი ეხლა. ახლიდან ესე იგი. ხო. გააგზელეთ კიდე ერთხელ. ეხლა უკვე სამიზნე აწიე ცოტა ზემოთ. დიახ. ხო. ცოტა 1 მმ. ესროლე. კი ბატონო, ეხლა წავედით ნახოთ საკრავო. მიხედავთ რომ 4 ნასველი და 3-ია, ერთი გამოიქცა. დიახ. ანუ შემდგომში რო ვთქვით რომ ცოტა ავწიოთო, ესე იგი ის ვითომ ცოტა აწევა უკვე ბაძლევს იმ შედეგს რომ აი აგერ არის მორთმული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. პირდაპირ გასული ვარ, ამის ჩამოეწი ცენტრში მოხდებოდა. დიახ, დიახ. ნახე გავაკეთე ბიჭო. დიახ. მე როგორც დამწყები, როგორ შემაფასებდით, როგორი მსროლელი ვარ. ნახე თავარია ჩემთვის რომ თქვენ ხართ პასუხისმგებლობიანი ადამიანი და თქვენ შეგიძლიათ იარაღი ატარონ გარკვეული კურსის მერე, რა თქმა უნდა და მონაცემებიც კარგი გაქვთ, მოხვედრა კარგია და რაც თავარია ადეკვატური დამოკიდებულება გაქვთ იარაღთან. ეს არის დაწყებითი ფაზა, რომ ჩაკვრა არ გავაკეთოთ და მეორე და მესამე, მეოთხე ეს არის უსაფრთხო გამოყენება, რომ არ დავიბნეთ, იმ დროს არ დავაჭროთ ხელი, სადაც საჭირო არ არის, არ გაგვივარდეს იარაღი. ან იმას არ ვესრულოთ, რასაც არ უნდა ვესრულოთ და ასე შემდეგ და ანუ თქვენ ყველაფერი ახლა იარაღი გიყვართ, მონადირე კაცი ბრძანდებით, თქვენ ალბათ ჩემზე აზრ მეტად ისვით უკეთესად სანადირო იარაღს, მაგრამ პრაქტიკა არა გაქვთ, უბრალოდ თავდაცვითი იარაღის პრაქტიკა არ მაქვს. დიახ. ამისთვის არის ამის საშუალებები ჩვენთან კალიფში. რა შეიძლება რომ დაჯდეს მაგალითად ჩემი აღზრდა, როგორც აი არაფერი, თქვენი მონდომება. აი ამ თქვის ფასი, მეტი არაფერი. ბევრი ხალხი დადის ჩვენთან. მასშტაბებში დადის ისეთი, რომელსაც რაღაც გარკვეული ფიზიკური ნაკლი აქვს, მაგალითად ცოტა ხელი უკანკალებს, ან რაღაც საფრთხეს შეყურება მეორეში, ან თან საფრთხეს ხუჭავს მეორეში. აბსოლუტურად ყველაფერი, ყველა ეს ადამიანი მისაღებია და დასაშვებია იარაღთან. თავარი არის ფსიქოლოგიური, მენტალური პრობლემა არ ქონდეს ადამიანს. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აქ სასწავლო კურსი, სასრული ტრენაჟორი, სადაც ეკრანზე გამოდის ვირტუალური სიტუაციები, სადაც ადამიანის ფაქტორი, აი თავდასხმელები არიან და ხშირად ყოფილა შემთხვევა, ჩვენ წეხად ლაპარაკობდით, თანამშრომელი რომ დავტესტე ერთ-ერთი 20 წელია რომელიც მუშაობს, მან რატომღაც თავისიანს ესროლა და რომ შევეკითხე, რატო ესროლებთ კი თავისიანს ვერ გაერკო, იქ თავდასხმელია და თავდაცველია და ამან შეცდა რა, ახლა აქ ცდებია, არ არის პრობლემა, მაგრამ მე როგორც ტრენერმა უნდა გავიგო რა მოძრაობდა ამ ადამიანს დაიბნა თუ ამ პიროვნებამ მე ისეთი პასუხი გამცა რომელიც დღემდე მე ვერ გადავხარშე. მან მითხრა რომ ეს უფრო ადვილი მოსაკლავი იყო რა და იცით ეს ისეთი სიტუაცია უკვე რომ ეს ადამიანი რომელიც შეიძლება რა შეიძლება თვითონაც ვერ ამას აცნობიერებს მაგრამ ექსტრემალურ მომენტში ვერ მოაშოროს ის ისევე მოიქცევა როგორც წელზე. ამიტომ აქ თავარია, აი პირში მოსული ადამიანი, მე 5 წუთში შემიძლია თქვა, ხასიათიც კი გითხრა უცხოები რა ვინ არის და რაც წარმოადგენს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. დანიშნულება ფართო აქვს ამ იარაღს. წეხანავს თქვი რომ ეს შეიქმნა მეთქი სანადირო საქმისთვის, ზოგადად რო ჩაენაცვლებინა ეგრეთ წოდებული რევოლვერები, ანუ ფარაბნიანი რევოლვერები, ტევადობა ფაქტიურად იგივე აქვს, რაც ამას აქვს, იგივე აქვს იმ რევოლვერებსაც 6 ვალაზნა.
მაგრამ ასე ვთქვათ, ზუსტი სროლით გამოირჩევა უფრო პისტოლეტები, ვიდრე რევოლვერები, იმიტომ რომ იქ სხვა სისტემა ბარაბნის დატრიალებას და ფეხზე შეყენებას კიდე ზარაჭირდებოდა. სასახლეზე ზოგადად დიდი დატვირთვა მიდის, რომ ბარაბანიც გადაატრიალა. საინტერესო არის. ეს შედარებით უფრო მარტივია რა, შეაყენე ფეხზე. და ძალიან რბილი სასახლეთი აქვს. ვი? ჩაკეტილი რო არის, შესაბამისად გამოკრას ვერ აკეთებ, ხო? ორი მხრიდან იხსნება, აი მე ხო ვაკვირდები, რომ ორმხრიანია ეს ყველაფერი. ანუ ცაციასთვის და ცაციასთვისაც ადვილი სახმოვანი იქნება. გადასარევია. გარდა ამისა აქვს დამშვები. დეგოკერი არ გააჩნია, როგორც ზოგიერთ სხვა მოდელებს, ხო. მაგრამ ეს ფეხშია შეყენებული და უკვე ძალიან რბილი დაშვების საშუალებას გვაძლევს და გასროლის საშუალებას გვაძლევს იარაღი. გარდა ამისა, ლულაში არსებული ვაზნით შეგვიძლია რომ იარაღი ვატაროთ ნადირობის დროს და უბრალოდ დაშვებული სასხლეტით. ორმხრიანი არ არის ეს სასხლეტი, ვერ გაისვრის, მაგრამ უცბად შეაყენეთ ფეხზე და უკვე იარაღი ყურშია. გადატენა არ დაჭირდება. ანუ ის თქმა მინდა რომ ვაზნა ლულაში დევს ვაზნა, მომართული არის უკვე. მომართული იარაღი, მაგრამ გასროლით არ გაისვრის. საბრძოლო ვითარებაშია. ხო, არ გაისვრის, მაგრამ უცბად შეგვიძლია შეაყენო ფეხზე და გააკეთო გასროლი. ამ გადატენა ავადაჭირდება. დიახ, ეგ გაცილებით უფრო დააჩქარებს, ესე იგი, გასროლის. ეს მაგიტოი რომ გათვლილი, რომ დიდი ძლიერი ნადირის გაბრაზებული თან ნადირის პირისპირ როცა გიხარ, ალბათ ყველა წამს და ყველა წუთს მნიშვნელობა აქვს. და მართალია რომ ბოლოში იარაღად შევამ მაინც. ამის გადაკეთება სხვა იარაღებიც აქვს, მონადირეებს, მაგრამ ერთ-ერთი საშუალება ესეცაა. გასაგები არის. ანუ ზოგადად პისტოლეტები მაინც საბოლოო ჯამში შემოხმილო ხალხო ინარჩუნებს თავდაცვის ფუნქციას, ხო და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმეა, ამით სიარული ალბათ მართლა ძალიან გაჭირდება, რომც დაიშვება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ გვიან მონადირეები მივახცევთ იმ ჩვენს საწადელს და თავდაცვის მიზნით მოგვეცემა საშუალება იარაღის ტარების, პისტოლეტების ტარების. ყოველ შემთხვევაში ამაზე უკვე გქონდა ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შეხვედრა, საუბრები და რაღაცა დონეზე ჩანაფიქრში უკვე არსებობს. ხო, ნუ მოგვისმინეს და მიიღეს ჩვენი შენიშვნები და ჩვენი თხოვნებიც, ასე ვთქვათ, და ეს კანონების რაღაცები ნუ ჩვენ სასეკრეტოდ გადაწყდა. და სხვა შორის სხვა თავრობის დროს ვერ მოახერხეთ ხოლმე და ახლა მოხერხდა ამ თავრობის დროს და ძალიან მოხარული ვარ, რომ წამოვიდნენ ჩვენსკენ ესეთი შემოხვედრი ღიმილით. ხო, კიდე იარაღსაც შეეხება. ძალიან უყვართ რეჟისორებს ამ იარაღის გამოყენება თავიანთ ფილმებში, იმიტომ რომ ძალიან ესეთი ლამაზი და გაბარიტულია და ეთქვა ეკრანზეც კარგად ჩანს. უფრო ესეთ თავარ დადებითი გმირებს აქვთ ხოლმე ეს იარაღები. ყურადღებას აქცევენ თავიანთ ვიზუალს და ასე ვთქვათ. იქი გასაგებია რომ ცოტა სროლებში ცოტა ესეთი გადაჭარბებულია ხოლმე. ტყვიაში რომ მიასვავ და მაგრამ რეალურად ამ იარაღიდან როგორ წარმოგიდგენია რამდენ მეტრში შეიძლება რომ მიზანს მიაღწიო? როგორც ყველა პისტოლეტიდან და რევოლვერიდან მაქსიმალური მანძილი სროლისაც გააჩნია, მაგრამ ნუ ძირითადად სამუშაო ეფექტური დისტანცია 25-50 მეტრია, მაგრამ არის ან სროლები, რომლებიც უფრო გაცილებით მეტ მანძილებზე საკმაოდ წარმატებულად შედიან ადამიანის ფიგურაში, მაგრამ ეს იარაღი არის მოკლე მანძილზე სამუშაო იარაღი. კალიბრიდანაც გამომდინარე, ეს კალიბრი არ იძლევა უბრალოდ იმის საშუალებას, რომ უფრო შორ მანძილზე იფრინოს ტყვიას, იმიტომ რომ ბრტყელი თავი აქვს, აირის წინაღობა დიდი აქვს. მასაც ისეთი აქვს, რომ ამასაც დაწოტებული თავი რო ქონდეს და რაღაც ესეთი მსუბუქი ჭული რო ქონდეს, უფრო მაღალი სიჩქარეც ქონდეს. ემას ახლა სიმართლე რო ითქვას, მაღალი სიჩქარით არ გამოირჩევა ეს ტყვიები. ეს ტყვიები არის მაქსიმალურად მძიმე ჭურვია და იმ სიჩქარეთაზე მიფრინავენ, საკმაო ენერგია მიაქვს სამიზნემდე, რომ დააზიანოს და ლეტალური შედეგი ძალიან მალე და მარტივად დააუყენოს. გასაგები არის. კარგი, ჩემო ირაკლი, მე ძალიან დიდ მადლობა მინდა მოგახსენო იმისათვის, რომ შენ არ დაგეზარა და ეს იარაღი განიხილე ჩვენი მაყურებლების თხოვნით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისათვის, რომ ესეთი კარგი კონსულტანტი ყავს ამ მაღაზიას. გამოიწერეთ ჩემო მეგობრებო, ჩვენი არხი, იყავით ჩვენთან, მე და ირაკლის ყოველთვის გაგვიხარდება თქვენი დაწერილი ტექსტების წაკითხვა და მერე შემდგომ ადეკვატური რეაგირება მათზე. ნახვამდის. დროებით. ჩვენი არხის მხარდამჭერები